ჩვეულებ რივიშტიფტი და ახალი არის გამოქებული. ამაში არ წერია გამოქებული არაფერი. მარტო ძველი. ამიტომ 79-ში ძველი რაც არის ეს. მოდი მაყურებელმა რო გაიგოს გასაგებად აქვს ეს არის. კი მაგრამ ძველი ხო დატოვეთ უცვლელად. არ დატოვეთ ეს არ არის ეს ჩვენი ნორმა არ არის ეს 79 მუხლი აგერ არის ჩამოყალიბებული ეს 79 იყო ზედა ბატონო აქტერ. რას გულისხმობთ? ბატონებო, მაყურებელმა უნდა იცოდეს რას გულისხმობთ? რას გულისხმობთ, რომ პრემიერ-მინისტრი პასუხისგებელია პრეზიდენტისა და პარლამენტის წინაშე, არა პარლამენტის მხოლოდ. არამედ პრეზიდენტის წინაშე. არ არის ესე. ეს შეუცვლად არის დატოვებული. თუ შეცდომა არის, ძალიან კარგი. ამოიღებენ და გასწორდება. ნამდვილად შეცდომა არის. პრემიერ-მინისტრი პარლამენტის წინაშე არის უკაცრავად. არა ბატონო, არა, როგორ გეკადრება? პრემიერ-მინისტრი არც პრეზიდენტის წინაშე აგებს პასუხს და არც პარლამენტის წინაშე. მთავრობა არის პასუხისგებელი, მთავრობა მთლიანად არის პასუხისგებელი პარლამენტის წინაშე. სავსებით სწორია. ანუ ესე იგი დანელი რედაქციაში. ესე უბრალოდ არის შეცდომა, რომელიც თუ გასწორდება, იქნება ძალიან კარგი. გასაგებია, ბატონ ვახტანგთ, თქვენ ბატონი ავთანდილი ბრძანებს, რომ მთლიანობაში ვენეციის კომისია ყოველ შემთხვევაში ამ პროექტით დასაწყის ეტაპისთვის, ყოველ შემთხვევისთვის მოწონებას იმსახურებს, არა ბატონ ავთანდილი, ესეთი რეკომენდაცია მიიღეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ გაქვთ გარკვეული შენიშვნები და როგორც აღნიშნეთ, შეიძლება ეს წინ გადადგმული ნაბიჯია წინა კონსტიტუციასთან შედარებით, მაგრამ ეს არ არის კარგი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხო? მოიწონებენ ჩვენი ევროპელი კოლეგები ამ შემთხვევაში, თქვენი ევროპელი კოლეგები. მოსაწონი იქნებოდა თქვენ ესე ფიქრობთ? რა. ეს მოდელი, რომელიც ახლა როგორც აი, ავთომ ახლა თქვა, ახლა თქვა რომ იყო ერთ-ერთმა კომისიის წევრმა გამოთქვა გარკვეული შენიშვნები სწორედ ამ მე-80-ზე და 91-ე მუხლების მიმართ. ანუ ეს ნდობა, უნდობლობა და მთავრობის ფორმირების საკითხის მიმართ. მე არ ვიცი, რა შინაარსისა იყო თქვა ეს შენიშვნები, რომელიც მან გამოთქვა. მაგრამ, ნუ ნახოთ მე რა სახეს მიიღებს ეს მუხლები და ამის მერე შეიძლება რაღაცის თქმა. მე მიმაჩნია, რომ ეს ადგილები აუცილებლად არის აუცილებლად არის გასასწორებელი და არ შეიძლება ჩემი აზრით იყოს პარლამენტის მოქმედება ნდობის თუ უნდობლობის გამოცხადებისას იმავდროულად პარლამენტს აყენებდეს ასე ვთქვათ გილიოტინის ქვეშ. კი ბატონო. რომ ეს არის თავარი საფრთხე, რასაც შეიცავს ეს პროექტი, თქვენ ესე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. სხვა რა მომენტებია მაგალითად ბატონო ავთანდილმა თავისი არგუმენტები რო წარმოადგინოს, რა არის თქვენთვის მიუღებელი ამ პროექტის მიხედვით? თქვენს პროექტზეც ვისაუბრებთ, შემდეგ აუცილებლად იქნება გამომდინარე, თქვენ ხართ საპარლამენტო მოდელის. მაგალითისთვის გეტყვით, ასევე ჩემი აზრით, რა არ არის სასურველი, ეს გახლავთ ის მუხლი, რომელიც ეხება губернаторის ინსტიტუტს. დიახ, რა მუხლია ეს თუ შეიძლება? ეს არის 81-3. დიახ. აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლობას ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულებში უზრუნველყოფს სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი. დიახ. იგი კანონით დადგენილი წესით ახორციელებს სახელმწიფო ზედამხედველობას ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საქმიანობაზე. დიახ. და კიდევ არაფერი. კი ბატონო. მაგრამ აი ეს რაც წერია, დაახორციელებს კანონით განსაზღვრულ სხვა უფლებამოსილებებს. ეს ქმნის უკვე იმის შესაძლებლობას, რომ კანონით გუბერნატორს გარდა ზედამხედველობისა მიეცეს რეალური რაღაც აღმასრულებელი უფლებამოსილებებიც, რაც პრაქტიკულად შეუძლებელს გახდის რეალური თვითმმართველობის არსებობას. კი ბატონო. ის ისეთი იმის გავსი ვითარება შეიძლება, რაც არის დღეს. გასაგებია. ბატონო ავთანდილ, რა არგუმენტები გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? არა, არგუმენტი საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. ჩვენ ვცდილობდით ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი გამოგვივიდა თუ არა ეს, რაც ნაკლები ბლანკეტური ნორმები იქნებოდა, მით უფრო გადახვეწილი და უშუალოდ მოქმედი იქნებოდა კონსტიტუცია. ნახოთ. მე არ გამორიცხავ, რომ ამ ნაწილს ამოვიღებ ჩვენ. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის დამაჯერებელი არის ვახტანგის ეს მოსაზრება. გასაგებია, მე როგორც ხედავ, ჩვენ აქ გარკვეულწილად რაღაც საკითხებზე კონსენსუს ვახცევთ. ბატონო ავთანდილ, უფრო აქტიური სახე რომ მიეცეს, ამას არ შეიძლება. იქნება გამომდინარე, რომ არსებობს გარკვეულწილად. ბატონო თეა, მე ასე ვიტყოდი, რომ ჩვენ შორის კონსენსუსის მიღწევა არც თუ რთულია. ბატონო ავთანდილ ამბობს ეს ბატონო ვახტანგზეა დამოკიდებული. არა, მაგრამ დამოთავრებინე წინა და დება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ასევე რთული არ იქნება კონსენსუსის მიღწევა სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიასთან. სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე კი გახლავთ ბატონო ავთანდილი, მაგრამ ის არის იმ 6-10-ზე მეტი წევრთა შორის ერთი და აქვს ერთი ხმა. დიახ.
Martali autoritatea i-a spus, Didi, am comisia și, mă gram, covul tu este sacmarisia, dacă mă citești, dar ați cadat scotele bismisa. Bazale, ce e martevo de conferință, romeșit, monotile, da, vahtangi, covul tu este vahtangi, iar zabira de vahtangi, da, mă nic qua. Tu, aftandil, Demetrașvili, muahe, hepsi, modelis, catanas, comisia ze, romelzet, bazale, ce sau obrobso, da, mă zei, cu sau bari, bazale, ce. Ori de cheli dau ce ramas pharsa. Am să agarmu că parlamentul este dat hovna. Holo tu verse că n-am tauroba mașină. Bocove parlamentul este dat hovna. Mă sunt să vii dacă te-ar chemi. Mă gremac, tu erai zgiceriat, zgiceriat, ți-am tu un dob argamo uchada. Am să șeli va pildă pe gamo uchios parlamentul este dat hovna. Ai mă sfer gavi. Uvrunda pe tihla cu avim temas, gata să mergem. Deci ar fi cu laze. Zim. Reacție era pora treba. Mand un dobloba, pirda, pirari, dacă a fi rebuli sitvit, Imam Droulat, premier-ministru scandinav. Dobishem khovazia. Gasagebia, modi. Undoblobaze kin, dobishem khovazia. Batonebo. Batonebo. Es ari interpretatsiis sakitri. Apatiena, a problema. Ar ari es interpretatsia. Imam Droulat. Es seria marto dobis gamo, es seria marto undoblobis gamochadebis shemtkhovaze. Rotsa tavroba swaabs dobis sakitrs parlamentis mimart, sruliad ertmishlovna tseria, rom tu parlamentma ndoba ar gamouchada, prezidenti upleba mosilia daitkhovos parlamentis. Kargi, Să gîșeam dăm etanf merom, un dublu bis construcțiuli, votomi normal uratari, chiar ali bebuli, colo, colo, au să fie bebuli, da să xvetzi aris, Isa care tromelit, sunt tabro bis, do bis aici, tu capșirem scoțatul camera, da vă zgâli, da vă zuste, primul și mi-dăm etanf mer, șens interpretația să am normisas, tumța, forma rogurt ceria, forma durat. Amas ies arčan schadat. Azri, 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 Pentru că urmează talk show argumentele de ce îngăduiți semnistu brebiarian. Aftandil Demetrașvili de bătăni vaftan cumalate. Bătăm aftandil. Cam uite cu acești moșaz rebat. Rom S modeli rom la zădat cu ene chlar sau probăm ce olupt cu eneac. Ari se educare cosmeticuri și la mazebat zvali modeli. Să nu uite cam am tineri rom. Am proiectis mihaduit. Este cam uite cu acești la tlieri premieri stau bazaverbi sau brebta. Magali te ce suste buli prezidenti instituția cu ervi sau brebta. Rogor Tkveni, rogorc sam komisiis tavjdomaris, mosazreba, rogoria premier-ministris figura da prezidentis figura am sheptkhovashi, am modelshi. Zaltat Me veranairat ver David Ahmedbi, mosazrebas rom es ari kosmetikuri tsvleba. Kosmetikuri ikneboda mashin, rodesats chven martvelobis formas ar shevekhebodit. Ar shevekhebodit koncentratsias ert ganshtoebash khelisuplebis da zalauplebis koncentratsias ert ganshtoebashi. Chveni proyektis mikhedvit Хотеба гадакачва იმ ძალაუფლების რომელიც ერთ განშტოებაში არის საპრეზიდენტო ვერტიკალში არის გადანაწილება მისი ამ უფლებამოსილებების პარლამენტზე და მთავრობაზე არის ნუ მე არ ვიტყოდი ეს რევოლუციური არის მაგრამ წინადადება სასამართლოს მოსამართლეთა უვადოთ ნუ საპენსიო საკამდე დანიშნის თავობაზე არის ეს რაღაცეები რომელიც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვნად ჩართვალოთ რა შეიძლება ფიგურებს არა ფიგურებზე არ არის ორიენტირებული ჩვენი პროექტი მიაცეთ ყურადღება პრეზიდენტი თავრობა უცხადებს ნდობას არა პრემიერ-მინისტრს არა თავრობას უცხადებს ნდობას ჩვენ შევეცადეთ როგორმე პერსონებისაგან ინსტიტუტებზე და
concretul განშტოებებზე გაგულკეთებინა. მაშინ საპარლამენტო მოდელზე გაგვეჩერებინა ყურადღება, არ შეიძლება და ბატონო. მე ვფიქრობ, თუ ამ ტერმინებით ვილაპარაკეთ, არ მიყვარს მე მოდელებით ლაპარაკი, აი ვახტანგი თვლის, რომ ეს არის